გამარჯობა, ჩემო კარგებო. დღეს დაპირებისამებრ ვისაუბრებ შის კარაქზე. შის, ანუ კარეტეს კარაქზე. თქვენ ხშირად მეკითხებით, თუ რა სხვაობა ან მსგავსება შის კარაქსა და შიას მარცვლებს შორის. არ შეგეშალოთ, ეს ორი პროდუქტი განსხვავდება ერთმანეთისგან. შიას მარცვლები, უფრო სწორად კი მას ქვია ჩიას მარცვლები, არის აბსოლუტურად სხვა პროდუქტი. შის კარაქი კი კეთდება, ანუ გამომუშავდება კარიტეს ხიდან, კარიტეს თხილიდან, თხილის გულის გადამუშავების შემდეგ აკეთებენ შის კარაქს. კარიტეს ხეები იზრდება აფრიკაში და არის მიახლოებით 20 მეტრის სიმაღლის. და აფრიკელი ქალებისთვის ეს არის ერთ-ერთი შემოსავლის წყარო. აფრიკაში ეს მცენარე და ზოგადად ეს კარაქი ძალიან განთქმულია, მას იყენებენ როგორც სამკურნალო მიმართულებით, ასევე სამზარეულოში, კულინარიაში, ჭრილობების მოსაშუშებლად და მრავალმხრივი მოხმარება აქვს ამ პროდუქტს, ამ ცხიმს. ჩვენთან კი ძირითადად ეს ცხიმი განთქმულია კოსმეტოლოგიაში და ძალიან იშვიათად თუ ვინმე იყენებს მას ნამცხვრების დასამზადებლად და ზოგადად სამზარეულოდ. ძალიან მდიდარია ვიტამინები და მინერალებით, განსაკუთრებით კი რეტინოლით, ვიტამინ A-ს, ვიტამინ E-ს და ბეტა-კაროტინ შეიცავს დიდი რაოდენობით. ასეთი დოზით რეტინოლს, ბეტა-კაროტინს და ვიტამინ E-ს თითქმის არც ერთი ზეთი არ შეიცავს და ამ არაჩვეულებრივ შის კარაქს აქვს ძალიან დიდი პლუს პუნქტი სხვა ზეთებისგან განსხვავებით. ის არ აცოფს ფორებს, ასე რომ ცხიმიანი კანის მატარებლებსაც მშვიდად შეუძლია ამ ცხიმის გამოყენება. ასე რომ ოდნავ ნელთფილ წყალზე რო ლოვათავსებთ ჩვენ შის კარაქს, ის ძალიან მარტივად ლღვება და შეგვიძლია სუფთა სახით წავისვათ თმის ბოლოში. ვიჩეროთ 1 საათი და თმები დაიბრუნებს მძინვარებას, ჯანმრთელობას და აგრეთვე 2-3 მოხმარების შემდეგ ეს არაჩვეულებრივი კარაქი აჩერებს ქერტს და აქრობს სიმშრალისგან გამოწვეულ ქავილს თმის ძირებში. მაღაზიებში და აფთიაქებში ჩვენ ეს კარაქი გვხვდება რაფინირებული და არარაფინირებული. არარაფინირებულს ვანიჭებენ, რა თქმა უნდა, უპირატესობას, რადგან ის არ არის გადამუშავებული და შეიცავს ყველა საჭირო ვიტამინს და მინერალს. არარაფინირებული არის ყვითელი, აი მიახლოებით ესეთი ბეჟი ყვითელი ფერის, რაფინირებული კი არის თეთრი ქათქათა. არის ოდნავ სქელი, მაგრამ ხელის გულზეც და თბილ ტემპერატურაზე ის ლღვება. მე ამ არაჩვეულებრივ კარაქს ვალღობ ორთქლის აბაზანაზე, მიახლოებით 30-35 გრადუსზე. ვამატებ მას დამატენიანებელ კრემს, ტანის კრემს, თვალის საცხს ვამზადებ მისგან და მოკლედ ბოლო პერიოდია ძალიან შემიყვარდა და მე ამ კარაქის გარეშე უკვე არ ვარგივარ. სახის და კანის საცხები, რომელსაც შეიცავს შის კარაქს, განსაკუთრებით ეფექტურია ასაკობრივი კანისთვის, ასაკისკენ მიმავალი კანისთვის. აფერხებს ნაოჭების გაჩენას, უმკლავდება ადრეულ დაბერებას და მინდა გითხრათ, რომ ამ კარაქის ბაზაზე დამზადებული საცხი კარგად უმკლავდება აკნეს და გამოდაყარს. მე თვითონ რო არ მენახა სხვაობა და არ მენახა შედეგი ამ ცხიმის გამოყენების შემდეგ, არავითარ შემთხვევაში არასოდეს არ დავიჯერებდი თუ რაოდენ ძვირფასი და ყოვლისშემძლეა ეს კარაქი. აგრეთვე კარგად შველის კუნთების და სახსრების ტკივილს, მუხლების ტკივილს. როდესაც მე მუხლები მეღლება ვარჯიშის და სპორტის შემდეგ, მაწუხებს ხშირად კუნთების დაჭიმულობა, მუხლების ტკივილი, საკმარისია შევათბო, გავალღო ეს ცხიმი, შევიზილო სახსრებში, მუხლებში და ტკივილი იხსნება მომენტალურად. მოკლედ არის არამარტო ჩვენი კანის გადამრჩენი, აგრეთვე ჯანმრთელობასაც და ჩვენი სახსრების და მუხლების ტკივილის ხდება არაჩვეულებრივად და პლუს კიდევ შეგვიძლია გამოვიყენოთ კულინარიაში.
შის კარაკი არის არაჩვეულებრივი დამატენიანებელი ჩვენი ტუჩებისთვის. არც ერთი ტუჩის ბალზამი ისე არ ანოტიებს და ისე არ აშუშებს ტუჩების კანს, როგორც ეს კარაკი. გამოიყენეთ სუფთა სახით. ტუჩებზე გამოიყენეთ სუფთა სახით. თმებში, ანზე კი შეგვიძლია გამოვიყენოთ სუფთა სახით, მაგრამ ნოტიო ტანზე. როდესაც ჩვენ ნოტიო ტანზე წავისმებთ შის კარაკს, ძალიან მალე იწოს მას კანი და არჩება არანაირი ცხიმის კვალი და კანია არაჩვეულებრივად დარბილებული და დანოტიებული. სუნიც აქ არაჩვეულებრივი, თავიდან არ მომწონდა მისი სუნი, ალბათ იმიტომ არ მომწონდა, რომ თვითონ კარაკს ვერ გაუგე, ვერაფერი და არ ვიცოდი როგორ გამომეყენებია. დღეს კი ეს კარაკი, ეს ცხიმი არის ჩემთვის ნომერ პირველი, რა თქმა უნდა, ჟოჟობას ზეთის შემდეგ. მოკლედ ეს ორი ჩემი უსაყვარლესი ზეთი, რომელსაც მე ყოველთვის გამოვიყენებ და ყოველთვის იქნება ჩემი ზეთების კოლექციაში. ორიოდე სიტყვით არ გამომრჩეს, მინდოდა მეთქვა აგრეთვე კაკაოს კარაკსეც რამდენიმე სიტყვა. კაკაოს კარაკი ძალიან სასარგებლოა, რა თქმა უნდა, არ შეედრება ვიტამინები და მინერალები ჩის კარაკს. ისიც ანალოგიურად ისეთი მყარი ფორმისა. თუ არა გაქვთ ჩის კარაკი, შეგიძლიათ საცხები დაამზადოთ კაკაოს კარაკით, რა თქმა უნდა, ისიც გარკვეულწილად ემულგატორი, არ გჭირდებათ არანაირი ემულგატორის დამატება, ასქელებს კარგად საცხებს და კაკაოს შეგიძლიათ გაალღოთ ორთქლზე და დაამატოთ ტანის კრემებს, თვალის კრემებს და ასე შემდეგ. მაგრამ კაკაოს კარაკი, შის კარაკს ჩემთვის პირადად არ შეედრება. აი ამ პროდუქტს აქვს გაცილებით მეტი სასარგებლო თვისება ზოგადად ორგანიზმისთვის.